ბორჯომის ბოლომოწოვის საკრებულოს არჩევიდან ერთი წელი გავიდა. Ადგილობრივ საკანონმდებლო ორგანოში ამჟამად 33 დეპუტატი მუშაობს. Მოქალაქეებს ვკითხეთ, თუ იცნობენ საკრებულოს წევრებს და შეეფასებინათ მათი ერთწლიანი საქმიანობა. Კონკრეტულად რომელიმე დეპუტატი თუ გახსენდებათ, აი სახელი და გვარით მაგალითად. ჩვენი ახლა ეს ხარვაირჩიეს. Არ მახსენდება ვინ. ან სახელ და გვარებით აკეთებს. მარტო შეხედულებით ვიცი. საქმეები ძალიან ბევრი მისაკეთებენ, მაგრამ უკეთესი იქნებოდა რამე სამსახურები, რამე რაღაცა გაიხსნათ ისეთი რო ახალგაზრდები დასაქმებულიყვნენ. ან საქმეებიდება და არ იცით ვინ აკეთებს. არ ვუშვილი ალბათ თოთარიან ვუშვილი ვინც ავერჩიეთ. ბორჯომში საკრებულოს წევრებს არა, ვერა ისაში. მე ახლა ვიცი დასუფთავებაში მუშაობდა ხოლმე დირექტორად და ალიშვილი ეგე. რა ვიცი არ ვიცნობ. ან თუ იცით ვინ არის საკრებულოში? ვინ არიან ლა ზალიშვილი, ხო ზალიშვილია საკრებულოში და აი თუ გამახსენებ ზგვარს არბოლიშვილი არის მერი. ოპოზიცია საერთოდ არ ვაფასებ და არც მაინტერესებს ოპოზიცია ვინ არის. მე ვარ ადგილობრივი ხელისუფლების. კი, ადგილობრივი ხელისუფლების. და ოპოზიცია მე არის, ყავს ოპოზიცია, ეგეც არ ვიცი, არ ვიცი. გიორგი ფერაძე პირველ რიგში. თედიაშვილი ვიცი. ბატონო. ავინა, რა ვერ მახსენდება. ოპოზიციიდან თუ გახსენდებათ ვინ? არა. ძალიან მეური გაკეთებული საქმე აქვს მინდა გითხრათ და ესე კონკრეტულად ეხლა რა ვიცი არ მართლა არ მახსენდება საკრებულოს ეს ახლაკეთოთ არ ვიცი რომლები არიან ვერ გეტყვით ბოლომოწოვის საკრებულოში როგორც ძველი გამოცდილი ასევე ახალი სახეები არიან რა ინიციატივები დააყენეს ერთი წლის განმავლობაში სხდომებზე და რამდენად ეფექტურად მუშაობს 2021 წლის მოწოვის ადგილობრივი საკანონმდებლო ორგანო ამის შესახებ რამდენიმე დეპუტატს ვკითხეთ მე ჩემი შეფასებით ვიტყოდი რომ საკრებულო ნამდვილად აქტიურად იმუშავა ამ ერთი წლის განმავლობაში მინდა კიდევ აღვნიშნო რომ იანვარში უკვე ჩვენ გვექნება მთელი ერთი წლის ანგარიში, როგორც მე საკრებულოს თავმჯდომარე, ისე მეკნება ანგარიში და ასევე ყველა კომისიის თავმჯდომარეს და ყველა დეპუტატს ექნება ანგარიში მოსახლეობასთან. საკრებულოს ინიციატივით მომავალ წელს განხორციელდება პლატოზე ეგრეთ წოდებული 7 გზის ბილიკთან სტადიონი, 7-7-ზე სტადიონი, ასევე კორტები, სადაც მოეწყობა მთლიანი კომპლექსი, თავისი პარკინგი, თავისი სველი წერტილი თავისი კაფით, სადაც ტურისტული მიმართულებით უფრო და უფრო გამოაცოცხლებს. ძალიან ბევრი ინიციატივები ამ ერთი წლის განმავლობაში საკრებულოს ხდომაზე კომისიებზე იყო წამოჭრილი, რომელიც მუნიციპალიტეტისთან ერთად შეთანხმებით განხორციელდა. წინა საკრებულოსგან საკრებულოს ძირითად იმდგას ხოდა რაოდენობრივად ვართ მეტი. ეს ერთი, მეორე რო გითხრა რომ დიდი რაღაცა ცვლილებები მოხდა ამ ახალ საკრებულოს შეკრების შემდეგ ბორჯომის მუნიციპალიტეტში. ხა ვერ ვიტყვი ნამდვილად ასე და მაგრამ პირადად მე არაერთი ინიციატივა დავაყენია ამ ახალი მოწვევის საკრებულოში, რომელიც ჯერ არ განხორციელებულა, რა ვიცი, არის პროცესში, შეიძლება ასე ითქვას, დაველოდები ამ მოვლენებს. პირადად მე დავაყენე ყვიბისის თემში დამისამართებასთან დაკავშირებით ინიციატივები, ასევე ყვიბისში დარჩენილი გზის საკითხი. რა თქმა უნდა, საკრებულომ თავის ფუნქციები უნდა შეასრულოს, ის რაც კანონმდებლობით მას ევალება, ეს ძირითადად მაკონტროლებელი ორგანო, მაგრამ ამ სიტყვას მე ბჭყალებში ჩავსვამდი. თქვენ კარგად მოგეხსენებათ საკრებულო მუშაობის ყველა იმ საკითხზე, რომელიც ბორჯომის მუნიციპალიტეტის თითოეულ მოქალაქეს ეხება. მე პირადად გახლავართ ორი მოქმედი კომისიის წევრი, ეს არის საფინანსო და იურიდიული კომისიები. ჩვენ ზოგადად მუშაობთ კომისიური გუნდური პრინციპით, ფრაქციის ხდომაზე განიხილება თითოეული ჩვენგანის ინიციატივაც. ძირითადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გენდერულ საკითხებზე მუშაობა და საფინანსო კომისია და გენდერულ საბჭოს, რომლის წევრიც მე გახლავართ, მუშაობს, რომ ბიუჯეტი იყოს გენდერულად სენსიტიური. პირველად ვარ ამ საკრებულოში და შესაბამისად ასე თუ ისე საქმიანობებში ჩართვისას ხედავ, რომ აი რაღაც ნეჰილისტური დამოკიდებულება მისცემა ვინაიდან რაღაც ინიციატივები, რომლებიც არის დაყენებული, ყოველთვის იმ ფაზაში რჩება და არ ექვემდებარება განხორციელებას. ნახოთ რა იქნება მომავალში, თუმცა რა ვიცი, ჩემი სურვილი იქნება, რომ შეიძლება მეტი აქტიურობისკენ მოწოდა მოსახლეობას და უფრო მეტად იყვნენ ჩართულები ამ მშვალოდ გადაწყვეტილების მიღების პროცესში.
2021 წლის თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ბორჯომის საკრებულოში დეპუტატები 4 პარტიიდან შევიდნენ. ესენია: ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, გახარია საქართველოსთვის და პატრიოტთა ალიანსი. ადგილობრივ საკანონმდებლო ორგანოს კიდევ 3 წელი დარჩა იმისთვის, რომ ინიციატივები დააყენოს და ბორჯომის მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემები გადაჭრას.